ამ საუბარში შევეხებით ისეთ საკითხებს, რომელზეც საერთოდ არ ლაპარაკობენ. და ვერც ისტორიის წიგში წაიკითხავთ დაწვრილებით და საერთოდ ისტორიის, ეთნოგრაფიის და ლინგვისტიკის დარგში ამ საკითხს ყველა გვერდს უვლის. რაზე არ ლაპარაკი? საუბარი უნდა დავიწყოთ იმით, თუ რამდენი იყო, რამხელა იყო მსოფლიოს მოსახლეობა კოტეს დროს. ჩვენ ხა მიშეული ვართ, რომ ჩვენ გარშემო დღეს დედამიწის მოსახლეობა თითქმის 8 მილიარდია. როგორი იყო მოსახლეობა, რამდენი ადამიანი სახლობდა დედამიწაზე კოტეს დროს? აი ეს არის გრაფიკი ვიკიპედიიდან და ხედავთ 10000 წელი კოტიას დროს სოფლიო მოსახლეობა მხოლოდ და მხოლოდ 4 მილიონი იყო და ასე გრძელდებოდა თითქმის 5000 წლის წინაც. მოსახლეობა არიზდებოდა. ამიტომ საკითხი უნდა დავსვათ, რა მოხდა, რატო არიზდებოდა მოსახლეობა და რატო მოხდა მერე მოსახლეობის სწრაფი საკმაოდ ზრდა, როდესაც ქრისტეს შობისას სოფლიოს მოსახლეობა უკვე 170 მილიონს მიაღწია. საქმე იმაშია, რომ მონადირე შემგროვებლების რიცხოვნობას განსაზღვრავდა საკვების რაოდენობა. ისინი მზამზარეულით იკვებებოდნენ. მათ არ იცოდნენ არც ცხოველების მოშენება, არც სოფლის მეურნეობის ხნათესვას არ მისდევდნენ. ისინი მათ შეიძლება მოეპობიათ მარტო ის, რასაც ბუნება იძლეოდა და ბუნების, ასე ვთქვათ, მწარმოებლურობა ადამიანისთვის საკვების მიწოდებაში სტაბილური იყო. მაგალითად, იგივე გარეული პანტის ხეები უფრო და უფრო მეც არისხავდნენ. არც ცხოველები მრავლდებოდა, რომ ბევრი გამხდარიყო იმდენი, რომ ადამიანს ყოფნოდა. და მსოფლიოში მოსახლეობის და დაიწყო მხოლოდ სოფლის მეურნეობის ათვისების დროს, მას შემდეგ რაც დაიწყეს ხნათესვა, მარცვლეულის მოყვანა და მოიშინაურეს შინაური საქონელი. მერე დაიწყო მხოლოდ მოსახლეობა მზრდა. მანამდე 5000 წლის წინათაც თუ გნებავთ, მოსახლეობა სტაბილურად იყო 5-6 მილიონი. აი აქ ჩანს თვალნაკლები. მაგრამ ეხა ჩვენ შევეხებით იმას, რა მოხდა მანამდე. და მანამდე მოხდა უზარმაზარი კაცობრიობაში უცნობი კატასტროფა. და ეს კატასტროფა ეხმაურება დღევანდელ. დღესაც წაიკითხავთ მედიაში მრავლად იმაზე, რომ ხდება მსოფლიო დათბობა და კლიმატი შეიცვლება. ამის მაგალითი ჩვენ უკვე გვაქვს და ვიცით რა მოუვიდა კაცობრიობას. და ამიტომ განვიხილოთ ის კატასტროფა, რომელიც ადამიანს თავს დაამთხვია ბუნებამ 40000 წლის წინათ. აი ეს არის სურათი იმის შესახებ, რა მოუვიდა დედამიწას 40000 წლის წინათ. 40000 წლის წინათ დაიწყო უკანასკნელი ბოლო დიდი მსოფლიო გამყინვარება. უცებ, მოულოდნელად, ერთი თაობის განმავლობაში 10 გრადუსით დაახლოებით, დედამიწას თუ ავიღებთ, 10 გრადუსით აცივდა. ევროპის და აზიის ჩრდილოეთის დიდი ნაწილი დაფარა მყინვარმა. აქ ლაპარაკი არ არის თოვლზე, არამედ ლაპარაკია ყინულის 3-4 კილომეტრის სისქის ფენაზე. სოფლიო ოკეანის წყლის დიდი ნაწილი გადაადგილდა ამ ყინვარებში. სოფლიო ოკეანის დონემ დაიკლო დაახლოებით 120 მეტრით. ამ სურათზე ჩვენ ხედავთ აგერ კიდეში კავკასიას. აი ეს არის შავი ზღვა. როგორც ხედავთ, კავკასია თვითონ კავკასიონი და მის სამხრეთით თიანეთი აგრეთვე მყინვარითაა დაფარული. ანუ ეს არ არის თოვლი, ეს არის რამდენიმე ასეული მეტრის სისქის ყინული. და ეს მოხდა ისე უცებ, რომ რა თქმა უნდა კაცობრიობამ რა იცოდა, რომ მოხდებოდა.
ეს მოხდა ისე უცებ, რომ ადაპტაცია ვერც გაქცევა ვერ მოასწრო კაცობრიობის დიდმა ნაწილმა. მეცნიერები თვლიან, რომ აი ამ განყინვარების დროს კაცობრიობის 80 ან 70% თუნდაც ამოწყდა საერთოდ. და მხოლოდ, ესე იგი, აი იმას, რაც ვთქვით, 4-5 მილიონს მიაღწია 20,000 წლის მერე. ამ ხნის განმავლობაში ადამიანი საერთოდ დედამიწაზე ძალიან იშვიათი სანახავი იყო. თვითფრინავით რომ გადაგიფრინა დედამიწისთვის, ადამიანის კვალს ვერ მიაკნებდით. კავკასიაში რომ ჩამოსულიყავით, საერთოდ ეს იყო თოვლის სამყარო, ყინულის და თოვლის სამყარო. აი აქ ამ სურათზე ჩანს კარგად რა მოხდა კავკასიაში გამყინვარების დროს და განვიხილოთ, აი ეს არის ყინული, გამყინვარება, მყინვარი, რომელსაც დაფარა ევროპის დიდი ნაწილი. ეს არის ალპების მყინვარი. აქ მეცნიერულად გამოიკვლიეს და მოდელირებულად 2-3 კილომეტრის სისქის ყინულმა დაფარა ალპები დღევანდელი. ეს არის კავკასია. კავკასიონიც ასევე მყინვარითაა დაფარული და კავკასიის სამხრეთითაც, ანატოლიის აღმოსავლეთი ნაწილი, ირანის დასავლეთი ნაწილი დაფარულია მყინვარით. აი აქ ვიწრო ზოლია, სადაც დაბლობებში, ისიც დაბლობებში მყინვარი არ არის. შემდეგ კიდე რას ვხედავთ აქ? აქ ვხედავთ იმას, რომ შავი ზღვა გადაიქცა ტბად. მსოფლიოს ოკეანის წყლის დონე დაიწია და აი აქ გაჩნდა საცალო ხა სრუტეები, აი ხმელეთია. კასპიის ზღვა ძალიან გაიზარდა. და ცალკეულ მომენტებში კასპიის ზღვა აი აქ კუმამანიჩის დაბლობზე აი აქამდე ვრცელდებოდა. ანუ კავკასია ჩრდილოეთიდან კიდე ზღვა წამოეპარა, ასე ვთქვათ. კასპიის ზღვა შემოიჭრა ხმელეთში, დღევანდელი აზერბაიჯანის ტერიტორიის უდიდესი ნაწილი დაფარა და თითქმის კახეთამდე მოდიოდა კასპიის ზღვა. რა თქმა უნდა, ამას მოყვა ბუნების კეთრი ცვლილება. აცივების გამო შეიცვალა მცენარეული საფარი. კავკასიაში მაგალითად, საცა იზრდებოდნენ იზრდებოდა ნიგოზი, თხილი, წაბლი, ის ადგილები დაფარა წიწვოვანმა მცენარეებმა. აღმოსავლეთ ნაწილი, აღმოსავლეთ კავკასია იმის გამო, რომ ნალექებმა იკლო, ნალექიანობა შემცირდა, გამოშრა დედამიწა, უდაბნოდ გადაიქცა, სტეპის მაგვარ ან ტუნდრის მაგვარ უდაბნოდ. შედარებით უკეთესი პირობები იყო ხმელთაშუა ზღვის სანაპიროებზე, სადაც აი ამ ადგილებზე საცავხედავთ ჯერ კიდე შემორჩა ტყეები, ესპანეთის სამხრეთით, იტალიის სამხრეთით, იქაც ახლა საბერძნეთი და თურქეთი ეგეოსის ზღვის ნაპირებზე და რაც ჩვენთვის მნიშვნელოვანია, ჩვენთან ახლოს, კავკასიასთან ახლოს, ხმელთაშუა ზღვის უკიდურეს ჩრდილო აღმოსავლეთ ნაწილში, აი აქ შემორჩა ტყეები და ადამიანისთვის ასე თუ ისე გასაზლისი პირობები იყო. უფრო სამხრეთით ჰავის გამოშრობის გამო ნახევრად უდაბნოები გაჩნდა. ისე რომ კაცობრიობის საცხოვრებელი ადგილი, სადაც კაცობრიობა შეეძლო გაეძლოდა იმდროინდელ ქვის ხანის მომპოვებელს, მონადირეს შეეძლო თავი გამოეკვება, ძალიან ცოტა დარჩა. მარტო ადამიანი კი არ გადაშენდა თითქმის. ცხოველური სამყაროც შეიცვალა. იქაც ადრე ბიზონები, გარეული ხარები და ესე დიდი ცხოველები დადიოდნენ, ისინი განადგურდნენ და იმითმოგვა წვრილმანი ცხოველი დარჩა. იმის გამო რომ შეიცვალა გარემო. აი ამ სურათზე მოდელირებულია მეცნიერების მიერ როგორ შემცირდა დასახლებული ტერიტორიების ფართობი გამყინვარების დროს. აი აქ ჩვენ ხედავთ, ეს არის გამყინვარების უკიდესი პერიოდი. 30-40% შემცირდა, შემდეგ პატარა დათბობა იყო და შემდეგ ისევ აცივება იყო, როდესაც ისევ მიწის გამოყენება შემცირდა.
აი აქ არის მოდელირებული რუკა იმის შესახებ, თუ როგორ შეიცვალა სიმჭიდროვე და გამოყენებული ტერიტორიები. აი აქ რაც არის, რა ძალიან შავი არ არის, ეს ტერიტორიები აბსოლუტურად გაუკაცრიელდა. შავი ზღვა ეს არის. აი აქ კავკასია ეს არის. ეს მარტო ევროპას ეხება, სამწუხაროდ ასეთივე რუკა არ გვაქვს კავკასიისთვის. მაგრამ შეგვიძლია ვნახოთ, რაც აქ არის, იგივე ხდებოდა კავკასიაში. აი აქ არის კავკასია. და ხედავთ, რომ აი ეს ადგილი აქ აბსოლუტურად არავინ არ ცხოვრობდა, აქ ძალიან იშვიათი იყო მოსახლეობა, იშვიათი რა პირობებში, ესე იგი, როცა დედამიწის მოსახლეობა დაეცა 2-3 მილიონამდე. და აი მოსახლეობა შემორჩა აი ამ ადგილებში მხოლოდ, აი აქა, ესპანეთის, საფრანგეთის უკიდურეს სამხრეთში, იტალიის სამხრეთში და აი ეგეოსის ზღვა საბერძნეთის ნაწილში. აი აქ არის ამ სურათზე ასახულია აცივება. უკვე დიდი გამყინვარების შემდეგ, ისე რომ გამყინვარების დროს კი არ მოხდა მარტო აცივება. აცივება მოხდა მაგალითად აგრეთვე დაახლოებით 16000 წლის წინ. მერე დათბა, როდესაც საწურბლიაში გაჩნდა ადამიანი, აი ამ დათბობისას საწურბლია გახდა, იქაც საწურბლია იქ და ძუძუანა იქ დასახდა ადამიანი. მერე ისევ დაეცა ტემპერატურა და საბოლოოდ ისეთი მდგრადის და დაიწყო 10000 წლის წინ, როდესაც კოტე ჩამოსახდა კავკასიაში. ისე რომ აი ეს მონაცემები ქმნის გვაძლევს საფუძველს ვთქვათ, რომ კავკასიაში ადამიანი ალბათ გადაშენდა. აი აქ ხედავთ თქვენ კავკასიას, ეს დაახლოებით 20000 წლის წინ. რაც არის აქ თეთრი, ეს ყველაფერი დაფარულია მუდმივი ყინულით. მუდმივი ყინულითაა დაფარული, ანუ მყინვარებით. მწვანე აქ რაც არის, ეს არ ნიშნავს, რომ აქ ტყეები იზრდებოდა, ეს არის უბრალოდ ის ადგილები, სადაც ტყის წლის დიდ ნაწილში თოვლი იყო და ერთი ან ორი თვე იყო, როდესაც თოვლი გადნებოდა და მწვანე გაიხარებდა. აქვე ხედავ თქვენ კასპიის ზღვა როგორ შემოიჭრა თითქმის კახეთამდე. ეხლა გაჩვენებთ ცხრილს, სადაც ჩანს საწურბლიას, კოტიას კლდის და კალავანის მღვიმეებში დასახლების გრაფიკი. საწურბლია 24000 წლის წინ ჯერ კიდევ დასახლებული იყო. აი აქ იწყება გამყინვარება და აი აქ მთავრდება გამყინვარება. აი ამ ხნის განმავლობაში 4000 წელი, წარმოიდგინეთ, 4000 წელი გრძელდებოდა გამყინვარება. და 4000 წლის მერე საწურბლიაში კვლავ ჩდება დასახლება 18000 წლის წინ და გრძელდება 16000 წლის წინამდე. ისევ ცხოვრობს ადამიანი, აი კვალი არის ადამიანის. იგივე არის კალავანში აღმოჩენილი. აქაც 18000 წლიდან 16000 წლამდე ცხოვრობს ადამიანი. ეს დღევანდელი სომხეთის ტერიტორიაზე. მაშინ რა თქმა უნდა, არც სომხეთი იყო, არც საქართველო და საერთოდ ეცნებები არ იყო. ამის შემდეგ ისევ ქრება მოსახლეობა. ეს კოტიას კლდე. კოტეას კლდეში დასახლება დაიწყო სადღაც 13000 წლის წინ. და 13000 წლის წინ და 11000 წლამდე დასახლებული იყო. მერე ისევ მოხდა აცივება და ისევ გაუკაცრიელდა. და შემდეგ მხოლოდ დაახლოებით კოტეას დროს აი აქა, აი ისევ დასახლდა. ისე რომ კოტეამდეც გაუკაცრიელება იყო. და მაამდე იყო რამდენიმე მცდელობა კავკასიის დასახლების, მაგრამ აქედან ხედავთ, რომ წარუმატებელი. ესე იგი, დიდი გამყინვარების დროს გაუკაცრიელდა კავკასია, შემდეგ დასახლდა, აი გაუკაცრიელდა დიდი გამყინვარების შემდეგ, აი აქედან აქამდე გამყინვარების გაუკაცრიელებული, შემდეგ დასახლდა, შემდეგ ისევ გაუკაცრიელდა, შემდეგ ისევ დასახლდა.
მერე ისე ვაცივდა და დაიკლო მოსახლეობამ და აი კოტი ასხნიდან დაიწყო ზდა. ისევე როგორც ნახეთ, მთელი მსოფლიოს მოსახლეობამ ამავე დროს დაიწყო ხელახალი ზდა. ეხლა შევხედოთ ისევ რუკას, გამყინვარების პერიოდის რუკას. როგორც თქვით, 95% სიზუსტით კავკასია გაუკაცრიელდა. გაუკაცრიელდა არა მარტო კავკასია, ესე კავკასიის ჩრდილოეთი ნაწილიც და კავკასიის სამხრეთი ნაწილიც გაუკაცრიელდა, რომ თურქეთის აღმოსავლეთი, ახლა რომ დღევანდელი თურქეთის აღმოსავლეთი, ირანის ჩრდილო-აღმოსავლეთიც გაუკაცრიელდა იმის გამო, რომ მოხდა ეკოლოგიური დეგრადაცია საშინელი. ადამიანისთვის იქ უკვე საკვები აღარ მოიპოვებოდა. მაგრამ აი გავიდა გამყინვარების პერიოდი, სადღაც გადარჩენ ადამიანები, როგორც თქვით, ამ ადგილებსაც ადამიანი გადარჩა, ეძახიან თავშესაფრებს. მეცნიერული ტერმინია თავშესაფარი. და ჩვენ თვითონ ესე თავშესაფრები იყო ესპანეთის სამხრეთით, ხმელთაშუა ზღვის პირზე, იტალიის სამხრეთ ნაწილში და ეგეოსის ზღვის გარშემო, სადაც ძველი მერე საბერძნეთი იყო და ჩვენთვის მნიშვნელოვანი ხმელთაშუა ზღვის ჩრდილო აღმოსავლეთ ნაწილში. გამყინვარების ბოლოსთვის აქ ის მოსახლეობა, რომელიც ცხოვრობდა, წარმოიდგინეთ 4 მილიონი და მთელ დედამიწაზე ნაწილს უნდა ეცხოვრა აი ამ ტერიტორიაზე. მაგრამ ხალხი ცხოვრობდა, გაუძლეს გამყინვარებას და გამყინვარების ბოლოსთვის ნელ-ნელა, როდესაც ყინული დადნა, მყინვარები დადნა და დათვა, ამა დაიწყეს ახალი ტერიტორიების ათვისება. ამ მომენტისთვის რამოდგმები ცხოვრობდნენ კავკასიის გარშემო? სამხრეთში ცხოვრობდა ჯეი მოდგმა, კოტიას მოდგმა. დღევანდელი თურქეთის ტერიტორიაზე ცხოვრობდა ელ მოდგმა, რომელიც დღეს საკმაოდ ხშირად გვხვდება ლაზებში. ევროპის სამხრეთ ნაწილში მრავლად ცხოვრობდა ჯი მოდგმა. ეს ჯეია, ეს ჯი არის. რომელიც დღეს კავკასიის მოსახლეობის უდიდეს ნაწილს შეადგენს. ისე მოხდა, რომ ჯიმა შემოაღწია კავკასიაში, შემდგომ ჯიმა შემოაღწია კავკასიაში დასახლდნენ. მაგრამ დროთა განმავლობაში ესენი ჯი რასა ევროპაში თითქმის გაქრა და ამაზე ჩვენ მერე ვილაპარაკებთ, რატო გაქრა, რატო ამოწყდა. მაგრამ იგი გადარჩა კავკასიაში და დღეს ჯი მოდგმის მთავარი ადგილი არის კავკასია. ჩრდილო კავკასიაც, ამიერკავკასიაც. არ მოდგმა, რომელიც დღეს ევროპის მთავარი მოსახლეობა, ეს არის არიელები, ეგეთ წოდებული ინდოევროპელები. მაშინ ძალიან მცირე რიცხოვანები იყვნენ და აი დაახლოებით აი აქ ცხოვრობდნენ შავი ზღვის ჩრდილოეთით. და აი ასე ეს იყო სასტარტო პირობები, ასე ვთქვათ, კავკასიის დასახლების. აი ამ სურათზე ნაჩვენებია, რამდენად დაიწია ტემპერატურა კავკასიაში დიდი გამყინვარების დროს. როგორც ხედავთ აქ, საშუალო დრო ავიღოთ, 10 გრადუსით დაიწია ტემპერატურა, ანუ აცივდა. ეს კიდე ნიშნავდა, რომ ზაფხული გრძელდებოდა 1 თვე, თვე ნახევარი, ისიც ისეთი, როგორც დღეს ადრეული გაზაფხულია და ზამთარი გრძელდებოდა უსასრულოდ დიდხანს. დღევანდელი საქართველოს მოსახლეობა აი ამ მოდგმებისგან შედგება. G, G და R ძირითადად. ყველაზე მეტი არის G მოდგმა. ეხა მოდგმის მაგვრად აწი გამოიყენებ სიტყვას ჰაპლოჯგუფი. ესეთია მეცნიერული ტერმინი აი ამ ჩვენი იმისთვის, რასაც ჩვენ ვეძახით მოდგმას. ჯი არის უმეტესობა დღეს საქართველოში, 51%. სვანებში კიდე უფრო მეტია. ჯი ჰაპლოჯგუფი არის დაახლოებით 30%. ეს არის კოტიას მოდგმა.
არ ჰაპლო ჯგუფი, არიელები დაახლოებით 20%-ია. ისე რომ როდესაც ლაპარაკობთ ქართველთა მოდგმაზე, ქართულ მოდგმაზე, ქართულ გენზე, ამ შემთხვევაში ჩვენ არა ვართ ზუსტები. ესე სიზუსტეს არ ვიცავთ. სინამდვილეში არავით არის ასე ვთქვათ, განყენებული ქართული გენი არ არსებობს. ქართველთა მოდგმა შედგება აი ამ ძირითადად აი ამ სამი მოდგმის ერთობლიობისგან. ეს სამი მოდგმა ათასობით წლების განმავლობაში ერთად ცხოვრებით ერთმანეთს დაუახლოვდა და ბოლოს მივიღეთ ქართველთა მოდგმა, რომელიც საოცარია და ერთ ენაზე ლაპარაკობს, იმის და მიუხედავად რომ ისინი სრულიად სხვადასხვა ძალზე დაშორებული ასე ვთქვათ გენეტიკის მატარებლები არიან. ეხლა ჩვენ ვნახოთ ფილმი, რომელშიც მოდელირებულია ის დაახლოებით რაც მოხდა კავკასიაში დიდი გამყინვარების დროს და შემდეგ კიდე სულ ცოტა ორჯერ მოხდა, როდესაც მოხდა უეცარი აცივება. 24,000 years ago, the ice was advancing toward one of its high points, moving south into Europe at up to 60 feet a week. They're unaware of the ice sheets to the north. But as the temperature drops to 20 below, it becomes clear. Bronn's decision to stay was a mistake. When it's this cold, they should be eating 3,500 calories a day. They simply don't have the stockpiles of food. The stream, normally full of fish, has frozen solid. They are so desperate that two men are sent out on a hunting mission in the middle of a snowstorm. Bronn knows they are unlikely to return. By January, frostbite and hypothermia are taking their toll. People are starting to die. The dead can't be buried. The ground is too hard to dig a grave. February, the last of the children dies. His mother, Mara, can only grieve. Without children, the clan has no future. Are being wiped out by the climate. ჩამოვაყალიბოთ ჩვენი აზრი გამყინვარების დროს რა მოხდა. პირველი, ტერიტორიის დიდი ნაწილი წლის უმეტეს ნაწილში თოვლდა ყინულით, უბრალოდ მყინვარით იფარება. მყინვარები კიდე არ დნება საერთო წლის განმავლობაში. ეს განსაკუთრებით ეხება მთიან რეგიონებს, ანუ კავკასიის უდიდეს ნაწილს. ამ დროს ციცვლება ღარიბდება მცენარეული საფარი. ქვისხანის მონადირისთვის მნიშვნელოვანი ფოთლოვანი ნაყოფიერი ტყე იცვლება წიწვოვანით და იქ უკვე საკვებს ვერ პოულობს. მცენარეული საფარის გაღარიბებასთან ერთად ღარიბდება ცხოველთა სამყარო, ანუ იმ ცხოველთა სამყარო, რომელიც მცენარეულით იკვებება.
და ბოლოს შედეგი ის არის, რომ ქვისხანის მოადირი მომპოვებელი საკვების წყაროების გარეშე რჩება, ან სადმე უნდა გაიქცეს, ან უნდა ამოწყდეს. ჩვენი საუბარი დავამთავროთ დასკვნებით. ბოლო დიდი გამყინვარებისას 24-18,000 წლის წინ კავკასია როგორც ჩანს კლიანად სავსებით გაუკაცრიელდა ეკოლოგიური კატასტროფის გამო. რაც თქმა უნდა ეკონომიკური კატასტროფა იყო, იმიტომ რომ საკვების წყარო დაიკარგა. დიდი გამყინვარების შემდეგ იყო კავკასიის ხელახალი დასახლების წარუმატებელი მცდელობები. საწურბლია და თუნდაც ძუძუანა იძლევა ამის საფუძვლებს, ლაპარაკია მღვიმეებს. კავკასიის სტაბილური დასახლება კოლონიზება დაიწყო 11-10,000 წლის წინ დაახლოებით კოტეს დროს. აი ეს გარემოებები საქართველოს და კავკასიის ისტორიას, ეთნოგრაფიასა და ენათმეცნიერება ლინგვისტიკას ახალი გამოწვევების წინაშე აყენებს. ხელახლა გასააზრებელი საერთოდ კავკასიის დასახლების საკითხი, ეთნოგრაფიული საკითხები, თვითონ როგორ რა წარმოადგენს ქართველიერი, რისგან შედგება და ასე შემდეგ. შემდეგ საუბრებში განვიხილავთ საქართველოს, კავკასიის ზოგადად სხვადასხვა ჰაპლო ჯგუფების ანუ მოდგმების მიერ დასახლების თანმიმდევრობას და ტალღებს. ანუ განვიხილეთ იმას, ეს გაუკაცრიელებული კავკასია როგორ დასახლდა ამ განსხვავებული მოდგმის ადამიანების მიერ, რომელმაც ბოლოს შექმნეს ის ერევი, ნაციები, რომელიც დღეს კავკასიაში ცხოვრობენ.